დამოუკიდებლობის მიღწევიდან 30 წლის შემდეგ რამდენად გასაკვირიცა უნდა იყოს კლავ ისმის კითხვა. რა როგორი ხედვა გვაქვს ჩვენი განვითარების? სად ვხედავთ საქართველოს ჩვენს თავს? ეს კითხვა იმიტომ ისმის, რომ გაურკვეველი და ბუნდოვანია დღეს ჩვენი ორიენტაცია და ის პოლიტიკა, რომელსაც დღევანდელი მართველი გუნდი ეწევა. გაურკვეველია ის, როდესაც რეგიონში ხდება ესეთი უდიდესი მასშტაბის გეოპოლიტიკური ძვრები და უკრაინაში რუსეთი აწარმოებს ულმობელ, უსამართლო ომს, სად დგას ჩვენი ქვეყანა. ეს ჩვენი ომი თითქოს არ არის, აი ესეთ განცხადებას ვისმენთ. რაც ესე არ არის, ომი, ეს არის ყველას ომი, ეს არის ჩვენი ომი და არ შეიძლება ამ ომისგან რაღაცნაირად დისტანცირდო. მეორე საკითხია, როგორ მშვიდობას ვაშენებთ, აი რა არის ის მშვიდობა. სამწუხაროდ ჩვენ ის მშვიდობა, რაზეც ჩვენ ლაპარაკობთ, პირიქით ემყარება კიდევ უფრო მეტ გახლეჩას, მეტ პოლარიზებულ და მეტ დაპირისპირებულ ჯგუფებს ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენ აი ეს 30 წელი, მიუხედავად იმისა, რომ ხედვის, ჩვენი მომავალი ხედვის შესახებ, ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი განვითარების შესახებ, აფხაზებთან და ოსებთან დიალოგის შესახებ გარკვეული დისკუსიები იყო, მათ არასოდეს არ მიუღია რაღაც ზოგადი ეროვნული ხასიათი. ეს იმდენად მტკივნეული თემებია, ჯერ კიდევ ვერ ვეხებით ბოლომდე, აი ძალიან გვიჭირს. აი ამის გარეშე მხედვის ჩამოყალიბება შეუძლებელია, თუმცა არის რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც შეიძლება დავაფუძნოთ ეს ჩვენი საქართველოს ფრიდობის კონცეფცია, რომ ეს უნდა იყოს ერთ მნიშვნელოვნად ინკლუზიური პროცესი, რომელშიც ყველა მონაწილეობს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვილაპარაკოთ მტკივნეულ თემებზეც და რაღაცნაირად ამით შევძლოთ, დავძლიოთ ეს დაპირისპირება ჩვენს საზოგადოებაში, რომელიც მეტწილად მგონია, რომ რაღაცნაირად თავს მოხვეულიც კი არის და აი ეს აი ამ საკითხებზე რეფლექსირება ყველას გმართებს. ერთ მნიშვნელოვნად, ეს არჩევანიც კი არ არის, ეს ჩემი აზრით საქართველოს ბუნებრივი განვითარების პროცესია, ევროატლანტიკური ინტეგრაცია და ევროპული დასავლური ცივილიზებული სამყარო, სრულუფლებიანი და სრულ მნიშვნელოვანი, ესე რომ ვთქვათ, წევრობა. შეუძლებელია რუსეთი, რომელიც არის ავტორიტარული ძალადობრივი სახელმწიფო, ის რამენაირად დაეხმაროს საქართველოს იმაში, რომ მოაგვაროს თუნდაც თავისი კონფლიქტები ან მშვიდობიან განვითარებაში. ეს შეუძლებელი. აქ კითხვა არ უნდა ისმოდეს საზოგადოებაში. და კიდევ ერთი, აი უდიდესი, უმნიშვნელოვანესი პრინციპი ჩვენი განვითარების, ეს არის საზოგადოება, რომელიც ურთიერთობებს აფუძნებს ურთიერთპატივისცემაზე და ურთიერთის ღირსების პატივისცემაზე, რისგანაც ასევე აბსოლუტურად დაცლილია დღეს ჩვენი საზოგადოება და აი ამ წესებსაც, ასე რომ ვთქვათ, ამკვიდრებს, ამას ხელს უწყობს გარკვეულწილად მართველი გუნდი. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ როგორც საზოგადოება, როგორც ქვეყანა, როგორც სახელმწიფო დავძლევთ იმ სირთულეებს, რომელიც ჩვენს წინაშე დგას.